კუბაშია უკვე 18 თვეა და მისი საქმის განხილვა დღეისათვის ჯერჯერობით დასრულებული არ. ნამდვილად განიხილავს ამ საკითხს. წელიწადნახევარია ფაქტიურად უდანაშაულოდ იმყოფება პატიმრობაში. ჩვენი დღევანდელი შეკრების მიზანი და მოთხოვნა არის, რომ დროულად იქნას უზენაესი სასამართლოს მიერ განხილული მისი საკითხი და ბატონი ომარი დღემდე უკვე რამდენიმე ორგანიზაციამ, საერთაშორისო ორგანიზაციებმა აღიარეს პოლიტიკურ პატიმრად. როგორც რაც ჩანს, პოლიტიკური სარჩული უდევს მის პატიმრობას. დამსახურებული პიროვნებაა ბატონი ომარი, დოქტორია, პროფესორია, ბრალეულობა, ესე იგი ბოლომდე დადასტურებული არ არის, იმიტომ რომ უზენაეს სასამართლოს ჯერ განხილული საქმე არ აქვს და ჩვენ დიდ იმედს ვამყარებთ იმაზე, რომ უზენაესი სასამართლო მოუხსნის იმ ბრალდებებს, რომელიც წაუყენა სასამართლომ.